19-21 დეკემბერს ქალთა საინფორმაციო ცენტრმა ჩაატარა ერთი ფანჯრის პრინციპის შემაჯამებელი შეხვედრა. შეხვედრაში მონაწილეობდნენ ხუთი მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები გორიდან, ზუგდიდიდან, საჩხერიდან, თეთრიწყაროდან და მარნეულიდან. წარმომადგენლები იყვნენ გამგებლები, მათი მოადგილეები, სასაკრებულოს თავმჯდომარის მოადგილეები და სამსახურის უფროსები. მიზანი ამ შეხვედრის იყო, რომ უფრო კარგად გავცნობოდეთ ერთი ფანჯრის პრინციპის მეთოდოლოგიას, საერთაშორისო გამოცდილებას, ასევე რასაკეთებს პროექტი და როგორ მუშაობს სწორედ აი ამ მეთოდით. Да, რამდენად არის შესაძლებელი, რომ მომავალ წელს ეს მეთოდი დაინერგოს ადგილობრივ დონეზე. გამოითქვა სურვილი ფაქტორად ყველა მუნიციპალიტეტის მიერ, რომ ეს მეთოდი მათაც გადაიღონ და განახორციელონ პრაქტიკაში. Да, ფიქრობთ, რომ მომავალ წელს სწორედ ამ რეჟიმში გაგრძელდება ადგილობრივ თვითმართველობის ორგანოებთან თანამშრომლობა და ერთად ვიმუშაოთ ერთი ფანჯრის მეთოდით პრობლემების ეფექტური მოგვარების მიზნით. შეხვედრაზე იმსჯელეს ერთი ფანჯრის პრინციპის შეხვედრების მეთოდოლოგიის შესახებ, განიხილეს 2013-2014 წელს აღნიშნული მეთოდოლოგიით მუშაობის შედეგები, მოგვარებული პრობლემები და ძირითადი გამოწვევები. ერთი ფანჯრის პრინციპის მიმდინარე პროექტი მისაღებია გორის მუნიციპალიტეტის გამგეობისთვის, ჩემი აზრი ასეთია, და ჩვენ შევეცდებით, რომ აღნიშნული პროექტის განხორციელება მოახდინოთ ჩვენს მუნიციპალიტეტში. აღნიშნულ ინფორმაციას მივაწვდით მუნიციპალიტეტის გამგებელ საკრებულოს თავმჯდომარეს, შეექმნით საინიციატივო ჯგუფს, რის შედეგადაც შემდგომ მოხდება ალბათ სამუშაო ჯგუფის დაკომპლექტება და ეს სამუშაო ჯგუფი იმუშავებს იმ საკითხებზე, იმ სოციალურ საკითხებზე, რომლებიც არსებობს ჩვენს რეგიონში. უამრავი საკითხი იყო, ესე ვთქვათ, განხილული. განსაკუთრებით გამოვყოფდი მუნიციპალიტეტისთვის ძალიან საჭირო თემას, ეს იყო ერთი ფანჯრის პრინციპის მეთოდოლოგიის დანერგვა. ჩემი აზრით ეს ძალიან დაგვეხმარება ჩვენ მოსახლეობასთან შეხვედრების უკეთ ორგანიზებისათვის, მათი პრობლემების უფრო ახლო ხედით დანახვისათვის, ესე ვთქვათ, და სწრაფი რეაგირებისათვის მათი პრობლემების აღმოსაფხველად. არა მარტო ამ ხუთი რაიონის წარმომადგენლობა რო იყო, ეს მთლიანად ქვეყნის მასშტაბით უნდა დაინერგოს და ყველა თვითმმართველმა ერთეულმა მხარი უნდა დაუჭიროს მის განხორციელებას მომავალში. ყველანაირი უზრუნველყოფა უნდა მოდიოდეს გამგეობისგან. შეხვედრაზე ასევე ისაუბრეს როგორც გენდერული თანასწორობის ძირითად ცნებებსა და განსაზღვრებებზე, ასევე გენდერულ როლებზე და სტერეოტიპებზე. მონაწილეები ასევე იმ რეკომენდაციებს გაეცნენ, რომელიც სახელმწიფო მიიღო ქალთა მიმართ დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხვრის შესახებ კომიტეტზე. პირველად მონაწილეობდი ასეთი სახის და ასეთი დონის შეხვედრაში და ჩემთვის იყო ყველაფერი სიახლე, რაც იყო აქ და ძალიან საინტერესო იყო აქედან გამომდინარე. განსაკუთრებით უმნიშვნელოვანესია, რომ ერთი ფანჯრის პრინციპის პროექტს გავეცანით და მივიღეთ იმდენი სათანადო გამოცდილება იმ პრაქტიკული სამუშაოებითაც და ტრენერების ასე სემინარითაც, რომ ჩავიდეთ და ადგილებზე ადგილობრივი თვითმმართველობის ხელმძღვანელობა, ანუ გადაწყვეტილების მიმღები პირები დავარწმუნოთ ამ პროექტის აუცილებლობაში და საჭიროებაში და ამას ვეცდებით, რომ ყველანაირად თქვენი დახმარებით გავაკეთოთ. ასევე ჩემთვის აბსოლუტურად უცხო იყო და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადგილობრივი ბიუჯეტის ფორმირებისას აი ეს გენდერული ბიუჯეტი, რასაც ქვია, და გენდერული საკითხები გათვალისწინებული იყოს. მნიშვნელოვანი იყო იმითაც, რომ გარდა აი ექსპერტების საინტერესო საუბრებისა, ჩვენი კოლეგები სხვა მუნიციპალიტეტების, ესე იგი, გაზიარება მოხდა მათი გამოცდილების. ჩვენზე წინ არის ზოგიერთი, აი ზუგდიდის მაგალითს თუ დავასახელებთ, და ჩვენ გავაგრძელებთ მათთან შემდგომ თანამშრომლობას, რომ ჩვენც დავნერგოთ აი სიახლეები, რაც მათ აქვთ, და მინდა გითხრათ, რომ ეს იყო ერთ-ერთი ძალიან საინტერესო შეხვედრა, რომელშიც მე მონაწილეობა მიიღე. მომდევნო წლის პროგრამაში გავითვალისწინეთ რამოდენიმე ახალი მართულება და ახალი პროგრამა. თუნდაც ის, რომ ეს ბიუჯეტი ყოფილიყო გენდერულად ცნობიერი, ჩვენ შევიტანეთ ამ პროგრამაში ისეთი საკითხი, როგორიც არის ოჯახში ძალადობის ფლეთილი თანადგომის პროგრამა. ეს ითვალისწინებს ოჯახის ძალადობის ფლეთილისათვის გარკვეული ფულადი დახმარებას 500 ლარის ფარგლებში. ქონდა პირობები ესეთი, რომ თქვათ გასულ წლებში მსგავს სიტუაციაში ჩვენ ვერ ვეხმარებოდით, იმიტომ რომ არ ქონდა ესეთი პროგრამა. ეს ხელ შეუწყობს, თუ კი ასეთი შემთხვევა იქნება, მას დავეხმაროთ. აგრეთვე არ ქონდა ჩვენ საშუალება
თუნდაც ბინით უზრუნველყოფის ამ ხალხის. ამჟამად ჩვენ მომავალი წლიდან გვაქვს ესეთი პროგრამა, რომ მათ დავეხმაროთ ბინით უზრუნველყოფაში, დავქირავოთ ბინა მთელი წლის განმავლობაში, თუ ეს საჭირო გახდება. და ეს ყველა გამოცდილება მიღებული არის ამ შეხვედრებიდან. თქვენი დახმარებით, გაეროს სხვა ქალთა ორგანიზაციების დახმარებით და გონია, რომ ეს არის ძალიან სასარგებლო შეხვედრები, თქვენი ტრენინგები. შეხვედრის ბოლოს მონაწილეები გაეცნენ ერთი ფანჯრის პრინციპის კონცეფციას და შეიმუშავეს სამოქმედო გეგმები, რომლის მიხედვითაც შესაძლებელი იქნება ადგილობრივ დონეზე აღნიშნული მეთოდის დანერგვა.